მოკლედ მეგობრებო, ვიცი რომ ინტერესი დიდია და ძალიან ბევრს აინტერესებს ჩემი მდგომარეობა. ნუ არაფერი ისეთი რა, თავი ცოტა ნაცემი ვარ. აი სახეზე ეს დაზიანებები მაქვს, სახე დავიფარე რაც შემეძლო. ხელებს ვიფარებდი. ცოტა გვერდებზე და აი სადღაც ადგილებში მაქვს კიდე ნარტყამი და მოტეხილობა ვფიქრობ რომ ანუ არაფერი არ უნდა იყოს, ტკივილები კი მაქვს, მაგრამ ისეთი გაუსაძლისი ტკივილები არაფერზე არა მაქვს. ექიმთან უარი განვაცხადე რომ წავსულიყავი, თუმცა ვფიქრობ რომ პატარა ტვინის შერყევა შეიძლება მქონდეს, იმიტომ რომ საკმაოდ ძალიან ბევრი დაზიანებები მაქვს თავის გარშემო და სისხლები მაქვს შემხმარი სულ. ნუ ეხა გამიზნულად მოხდა ყველაფერი და ჩემი გუნდიდან გამიტაცეს რა და დანარჩენს დეტალურად მოგიყვებით რა და როგორ იყო ეხლა იმ წუთში არც არ მაქვს იმის მდგომარეობა და საშუალება რომ დეტალურად მოყვე ყველაფერი რა და მოკლედ არ ინერვიულოთ, ყველაფერი კარგად არის, მთავარია რომ გამოვიქეცი და სხვა რამე ქონათ განსაზღვრული და უბრალოდ დავაღწიე თავი და დანარჩენს უკვე დეტალურად რა და როგორ მოხდა ავხსნი რა. თუ მოახერხე და მომეცა საშუალება დღესაც მოვყვები დეტალურად რა, უბრალოდ ცოტა უნდა დავისვენო თორე ძალიან დავიღალე, ხა მაღაზიაში ვარ გადმოსული, რაღაც გამძარცვეს ყველაფერი წაიგეს და Facebook-ი მინდა დაღმედგინა. სამსახურის კომპიუტერში მქონდა პაროლები ჩამახსოვრებული. ზაფხული, ტელეფონი, ყურსასმენები, აი ყველაფერი გასაღები წაიგეს თუ კი რამე მქონდა თან გამძარცვეს რა, დამართვეს.